Quentin Ertan, Didim Adlovan, Imito Moron. Შედგა შეხვედრა ამ უბნის მოსახლეობასთან, არის ძალიან საინტერესო საუბარი, არის ძალიან საინტერესო მსჯელობა იმ გეგმებზე, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ამ უბნის განვითარებისთვის. ჩვენ ფიქრობთ, რომ 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნები იქნება ახალი ეტაპი ამ უბნის განვითარების, ამ უბნის ახალი სიცოცხლის დასაწყისისთვის. მე ვიცი, სად ვიმყოფები ახლა. ეროვნული მოძრაობის პირველი დღიდან, დაწყების პირველი დღიდან მე ვიცი, რა იყო ზუგდიდი. ქართული ოცნება არის პოზიტივი. ქართული მოცნება ამ მოკლე ხნის განმავლობაში ბევრი რამ გააკეთა. ჩამოთვლა, რომ დაიწყო ძალიან დიდი ხანი გამიგრძელდება. თუნდაც დაწყებული იმ ჯანდაცვის პროგრამიდან, აი რომ საააკაშვილის დროს არავის არ აინტერესებდა, კასის სულად რო გახდებოდა, არ იქადა უნდა ჯანდაბისკენ ქონია გზა ეტყოდა. თუნდაც იმ ცე ჰეპატიტის პროგრამა, რომელმაც ასობით, ათასობით ადამიანი გადაარჩინა. დასასრულისკენ მივდივარ ძალიან კარგი არის ისეთი ძალა, რომელსაც შეუძლია ჩვენი ქვეყნის ფეხზე დაღალი. ბევრი გააკეთეს, გასაკეთებელი ბევრია, მაგრამ ველოდებით ამ მომავალი 4 წლის განმავლობაში ჩვენი ქვეყანა ფეხზე დადგა. თავის თავს დღეს ზუგდიდი წარმოადგენს სამეგრელოს. მთელი საქართველო დღეს უყურებს ზუგდიდს.